არის ყოველ პერიოდში. ტრავმის შემდეგ ვეღარ ხვდება გუნდის ძირითადში. ვაკო ყაზაიშვილი მარცხნივ გადაცემა. ოლინიკი, კარგი პასია ყაზაიშვილი, დარტყმა შეუძლია ქართველს. კარგად ითამაშა. დარტყმა შეაგდო. ბრავო. ბრავო ვაკოს. წინვალე ბურთი შეაგდო. როგორ მოატყუა. აი ამას ქვია მართლა შეასრულა. უმაღლესი კლასი. ძალიან პატარა მონაკვეთზე მოედნისა ორი ფეხბურთელი გააბითურა და გაიტანა გოლი. აიმსახურა ქართველმა. როლინიკის გადაცემა კიდევ ერთხელ გამეორებით. ძალიან მაგარია. ოღ რა ჩამოასრიალა. ბრავო. 2-0 და ვიტასმა მოიგო. საოცარი ტექნიკა. ბრავო, ბრავო ვაკო.